Komunikatsiyebis maregulirebeli komisiis sakmianobashi araerti kanondargveva da sisxlis samartlis danashauli gamoikveta. Asetia daskuna romelits parlamentis droebitma sagamozibo komisiam dado. Ექვსთვიანი მუშაობის შედეგები კანონმდებლებს თინა ხიდაშელმა გააცნო. თავმჯდომარემ თქვა, რომ კომისია მარეგულირებელი საქმიანობას სიხშირეების მართვის, ინტერნეტის სიჩქარის, პორტაბელობის და ადმინისტრაციული საქმიანობის კუთხით სწავლობდა და კონკრეტულ დარგვებზეც ისაუბრა. პარლამენტის საგამოძიებო კომისიამ თავისი ექვსთვიანი ინტენსიური საქმიანობის შედეგად დაადგინა, რომ კომისიის მოქმედება ხშირ შემთხვევაში სწორედ მისი საქმიანობის ფუნდამენტურ პრინციპებთან იყო წინააღმდეგობაში. იგი ვერ აკმაყოფილებდა ვერც გამჭვირვალეობის, ვერც სამართლიანობის, ვერც მიუკერძოებლობის ტესტს. Უფრო მეტიც, ხშირ შემთხვევაში კომისიის გადაწყვეტილებები იყო დისკრიმინაციული, შერჩევითი, არ ემყარებოდა წინასწარ დადგენილ გამჭვირვალე წესებს და პროცედურებს, ატარებდა პოლიტიკური მიკერძოებისა და ბიზნეს ინტერესების ლობირების ხასიათს. დღეს პარლამენტში აცხადებდნენ, რომ ამ საქმეებით პროკურატურა უნდა დაინტერესდეს და კომისიის დასკვნამ სამართლიანობის აღდგენას შეუწყოს ხელი. Მე ვფიქრობ, რომ იქ არის ძალიან ბევრი საკითხი, რომელზეც მთავარი პროკურატურა ვალდებულია იმსჯელოს, დაიწყოს მოკვლევა და დადოს შესაბამისი გადაწყვეტილება. Თუ ეს ასე მოხდება და მე ამაში ეჭვიან მეპარება, დარწმუნებული რომ ძალიან ბევრი ხმაურიანი საქმე კიდევ უფრო ხმაურიანი გახდება. დადგენილების განხილვა საპარლამენტო უმცირესობა არ დასწრებია. ნაციონალურმა მოძრაობამ დღის წესრიგიდან საკითხის ამოღება მოითხოვა იმ მოტივით, რომ დადგენილების გასაცნობად საჭირო დრო არ ჰქონდათ. უარის შემდეგი პროტესტის ნიშნად სხდომათა დარბაზი დატოვა. არ მოგვეცა საშუალება სრულფასოვანი განხილვაში მიიღო მონაწილეობა, არ ჩვენი წინადადება იქნა გათვალისწინებული განხილვის გადადების თაობაზე, თუმცა ერთი რამ ცხადია, რომ ის საკითხები, რომელიც კომისიის დასკვნაში ასახულია და კომისიამ შეისწავლა, ბუნებრივია სათანადო რეაგირება საჭიროებს სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან, ბუნებრივია ჩვენ წინაამდეგი არ ვიქნებით ამ რეაგირების კანონის და კანონიერების ფარგლებში. კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში დადგენილების შინაარს არ იზიარებენ და ამბობენ, რომ რიგ საკითხებზე, რომელიც დასკვნაში მოხდა, მუშაობა უკვე დაწყებული აქვთ. მარეგულირებელ ორგანოში დარღვევის ფაქტების არსებობას არ გამორიცხავენ, თუმცა ოფიციალური განცხადების გაკეთებას დადგენილების დოკუმენტის ჩაბარების შემდეგ ეგმავენ. გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით უკვე წინასწარ ვიცით, რომ კომისიას სხვა პოზიცია აქვს. დოკუმენტი უნდა ჩაგვარდეს, ჩვენ შევისწავლოთ წლების მიხედვით და კომისიის არგუმენტირებული ყველა გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, კომისიის არქივში ინახება და ყველა საკითხთან დაკავშირებით კომისიის არგუმენტირებული და დოკუმენტურად გამყარებული მტკიცებულებებით გამოქვეყნდება ფართო საზოგადოებისთვის. პარლამენტმა დროებითი საგამოძიებო კომისიის დადგენილება 79 ხმით არც ერთის წინააღმდეგ მიიღო. დასკვნა კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას და პროკურატურას გადაეგზავნება.